პროლოგში ვახსენე და მაგალითად მოვიყვანე სახელმწიფო სააგენტო აწარმოეს საქართველოში წარმატებული შეთანხმება, შეთანხმების მიყოლა და დასრულება შვეიცარიულ კომპანია Camille Bloch-თან საქართველოში თხილის პლანტაციების გაშენების გზელვადიანი გეგმების შესახებ. Ამ კვირაში მე მქონდა საშუალება პირადად გავსაუბრებოდი კომპანიის წარმომადგენლებს რენე მეიერს და ჯესიკა ჰერსკოვიც, ამ საუბარს დაესწრო მიხეილ ხიდურელიც. Camille Bloch-ის წარმომადგენლებთან საუბრის სრულ ვერსიას დღეს აღამოს 10 საათზე იხილავთ The Checkpoint-ში, ჩვენს ინგლისურენოვან მედია პროექტში. Manamde Mikhail Khidurelis mokle komentari movisminod am temaze. 2020 წლის თხილის მოსავლის შემდეგ ყველაფერს ველოდი გარდა ერთისა თუ რაიმე დადასტურდა კიდე იქნებოდა ამ მიმართულებით გულისხმო პოზიტივი. ანუ Camille Bloch-ის თემა იყო ბოლოს გაჟღერებული გიორგი გახარიას და დენიელ ბლოხის ამ კომპანიის დამფუძნებლის შეხვედრისას დავოში. ფაქტია, რომ 8 თვისთავზე თემა მიბარტყა. იბარტყა პანდემიის დროს და ამიტომ არის განსაკუთრებულად ეკონომიკისთვის თვლი ეს ამბავი პოზიტიური. რას ხედავ კიდევ მნიშვნელოვანს მიღმა იმისა, რომ პანდემიის დროს და კონკრეტულად კაკლოვანი კულტურების მიმართულებით ამ ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ ინდუსტრიაში ჩდება ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული მოთამაშე ევროპის და იდეაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით თითქმის ასწლოვანი ტრადიციებით. მადლობა გიორგი, კიდევ ერთხელ ამ საინტერესო თემის გაშუქებისთვის. ძალიან კარგი ამბავია. 2016 წლიდან მუშაობს კომპანია საქართველოს შემოსვლაზე, 2017 წელს ჩავერთეთ ჩვენ. ალბათ დასკვნით ეტაპზე შევედით, როდესაც ჩვენ დავაორგანიზეთ პრემიერ-მინისტრის შეხვედრა დენიელ ბლოხის, ანუ Camille Bloch-ის პრეზიდენტის. ამ მომენტის მერე უკვე ძალიან სწრაფად წავიდა ყველაფერი. რა თქმა უნდა, იქ ძალიან ბევრი საშინაო დავალება შენიცი გასაკეთებელი ინვესტორის მხრიდან სანამ ქვეყანაში საბოლოოდ გადაწყვეტს ჩადოს ფული, თან აგრო მიმართულება არ არის ის ტრადიციული მიმართულება, რაც აუცილებლად ინვესტორებ, ანუ გაჯერებული არის ბევრი უცხოური ინვესტორი და ამიტომ ძალიან ბევრი კითხვაა. შესაბამისად ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ძალიან კარგად ვიმუშავეთ, რომ საბოლოოდ აგვეწმუნებინა კომპანია, რა თქმა უნდა, რომ საქართველოში ინვესტირება განეხორციელებინა. ყველაზე კარგი არის ის, რომ მაღალ ტექნოლოგიური თავისი მეთოდიკით Camille Bloch-ს თავისი მეთოდი აქვს, ესე ვთქვათ, თხილის მოყვანის, შემდეგ ამის გადამუშავების. პირველ ეტაპზე ლაპარაკია თხილის მოყვანაზე და უკვე კომპანიამ ეს ეტაპი, ესე ვთქვათ, გადალახა და მას შეძენილი აქვს მიწა, სადაც უკვე მალე ალბათ დარგავს უკვე თხილს. შემდეგ უკვე საუბარია ამის გადამუშავებაზეც და რა თქმა უნდა, ეს ორი ფაქტორი ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ უკვე აგრომიმართულებითაც ძალიან აქტიურად ვეთანამშრომლობთ კიდევ ახალ კომპანიებს და უთხრათ, რომ ვიცით რა, ჩვენთან შვეიცარიული შოკოლადის წარმოებელი კომპანია მაგალითად თავის ღირებულებათა ჯაჭვის მნიშვნელოვან ნაწილს ჩვენთან აკეთებს. ეს ყოველ ნებისმიერ შეხვედრაზე, როდესაც ინვესტორთან მიდიხარ, პირველ რიგში გეკითხება, ჩემი მსგავსი კომპანია ამ სექტორში უცხოური რომელი ყავთ. როდესაც შენ ესეთი არ გაქვს, ბევრი ასე ვთქვათ, მინუსიდან იწყებ და შემდეგ უკვე იწყებ ახსნას, რატომ უნდა ჩადოს ფული საქართველოში. Camille Bloch-ის შემოსვლა საქართველოში ამ სექტორისთვის ჩემი აზრით არის ნამდვილად ისტორიული ფაქტი. რენე მილერმა პირდაპირ აღნიშნა, რომ მათე იმედებათ საქართველოს წამყვანი პოზიციები მსოფლიოს მასშტაბით ამ ინდუსტრიაში და ფიქრობენ, რომ მათი აქტიური ჩართულობით საქართველო დაიბრუნებს შედარებით უახლესი წარსულის დიდებას, აი მისოთ, რომ კვლავ ლიდერებში მოექცეს თხილის წარმოებლისა მსოფლიოში. ეს გავიზიარებ გიორგი ამ მოტივაციას. მე მგონი, როდესაც სახელმწიფო და კერძო თანამშრომლობა ხდება სწორად, რაც არის ხოლმე ძირითადად შემთხვევა ჩვენ შემთხვევაში, ჩვენთვის თავი არის კომპანიამ თავის მიზნებს მიაღწიოს მალე, მიაღწიოს ზედმეტი ბიუროკრატიის გარეშე და შენიცი, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ერთ-ერთი რეიტინგი, რომელსაც ხშირად ვეუბნებით ინვესტორებს. ახლა შეგვიძლია უკვე ქართულ საზოგადოებასაც გავაცნოთ, საქართველო არის პირველ ადგილზე, როგორც ყველაზე ნაკლები საჭიროება თავრობის სტრუქტურებთან კომუნიკაციის. ეს ხო ერთის უცნაური შეფასებაა, რომ თითქოს არ უნდა კონდეს თავრობასთან კომუნიკაცია. საქართველოში არის იმდენად დაბალი ბიუროკრატია, ტრეის მატრიქსი ქვია ამ რენკინგს, სადაც საქართველო არის ყველაზე დაბალი საჭიროება საქართველოში სახელმწიფოსთან ინტერაქციის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას ყოველთვის ვეუბნებით ხოლმე მეორე სლაიდზე ინვესტორებს. იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ინვესტორს შეუძლია
ისე განახორციელოს ინვესტიცია, რომ საერთოდ არც ერთი სახელმწიფო წარმომადგენელი არ გაიცნოს რაღაც კუთხით ეს ბმაშია იმ ბიზნესის სიმარტივის კეთებასთან. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად არ ვმუშაობთ ინვესტორთან, როგორც პირადი კონსულტანტი, რომ ძალიან მალე მოხდეს ეს ყველაფერი. აბა ესეთი და სხვა მრავალი. მიშა, დიდი მადლობა და წარმატებები. ყველაში მადლობა. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.